მუსხელიშვილის ქუჩაზე მშენებარე შენობის ჩამონგრევის შედეგად 4 ადამიანი დაშავდა. ერთ-ერთ მათგანის მდგომარეობა მძიმეა. ამ ეტაპზე უცნობია რამ გამოიწვია სახლის ნგრევა, მიზეზებს შინაგან საქმეთა სამინისტრო ადგენს. მანამდე კი მაგდა ხუნდაძემ გაარკვია დეტალები. ვიბრაციას უკეთებდნენ და უკვე დასასრულის იყო უკვე. ამ დროს ხმაური შევტრიალდი რომ სახლი ჩაიშალა და ამ დროს 4 კაცი ზედი იყო, 4 უკვე დაიღუპა და დაურეგე 112-ში. მე 112-ში მოსლამდე ამოვიყვანდის ეს ხალხი. ალეკო კეკელიძე იხსენებს თუ როგორ და რა ვითარებაში ჩამოინგრა მუსხელიშვილის 8 ნომერში მშენებარე მისივე კერძო სახლი. ამბობს რომ მშენებლობა 4 თვის წინ დაიწყო და თითქმის დასრულებული იყო. უჭირს ვარაუდი თუ რამ განაპირობა სახლის ჩამონგრევა, თუმცა არც იმას გამორიცხავს რომ ეს ხელოსნების არაპროფესიონალიზმის ან უხარისხო სამშენებლო მასალების ბრალი ყოფილიყო. ზარალი ალბათ 60000 ლარი არის, რა ვიცი, მეტი თუ არა, ეს გაც მასალები დათვლილი მაქვს და ესე იგი და გაუთვალისწინებელი ხარჯები, რა ვიცი. კარგი ხარისხის იყო, გადმოცემით ხალხი ყველა თითქმის იქიდან ზიდავს და რა ვიცი. რატო დაინგრა, ნამდვილად არ ვიცი. ალბათ ან მოხელის შეცდომით იყო, ან რა ვიცი, ჯერ არ ვიცი, ექსპერტები დაადგენენ. უსაფრთხოების ნორმები დაცული იყო, ჩაფხუტებით მუშაობდნენ, სპეციალური ფორმებით მუშაობდნენ. ხოლო ესეთ რაღაცა იყო მესამე სართულის ბოლო ფილის გაკეთება, დასხმა. ეს შედეგად უკვე დამთავრებული იყო თითქმის და ჩამოიგრა. სახლის ჩამონგრევის დროს დაშავებული 4 ხელოსანიდან ერთ-ერთს ბათუმის რეფერალურ საავადმყოფოში ოპერაცია ჩაუტარდა. ექიმის განცხადებით 53 წლის კაცის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურად მძიმეა. სასწრაფო დახმარების მიერ შემოყვანილი იქნა 53 წლის მამაკაცი შემთხვევის ადგილიდან, რომელსაც აღენიშნებოდა ორივე ზემო კიდურის ღია და დახურული მოტეხილობა, ჩატარებული კვლევებით გამოვლინდა მუცლის ღრუს და გონკერდის დახურული მოტეხილობა, მდგომარეობა არის ამ ეტაპზე სტაბილურად მძიმე. სამი დაშავებული კი მკურნალობას ამ დრომდე კლინიკა მედინაში გადის. მათ მრავლობითი ჭრილობა და სხეულის სხვადასხვა დაზიანებები აღენიშნებათ. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. მათ გამოხატული ჰქონდათ ზედაპირული დაზიანებები, მათ მდგომარეობას არანაირი საფრთხე არ ემუქრება და დაკვირვების ქვეშ იქნებიან 24 საათის განმავლობაში ჩვენ სტაციონარში. მესამე პაციენტი, რომელიც მოვიდა ჩვენს დაწესებულებაში თვითდინებით, აღენიშნება გულმკერდის დახურული ტრავმა და მოთავსებული არის სტაციონარში და გააგრძელებს მკურნალობას სტაციონარული მეთვალყურეობის ქვეშ. ტერიტორიაზე მშენებლობის ნებართვა ბათუმის მერიის მიერ იყო გაცემული, თუმცა აქ ირწმუნებიან, რომ პროცესზე ზედამხედველობა და კონტროლი მათი კომპეტენცია არ არის. საპირისპიროს ამბობენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში. ორგანიზაციის თავმჯდომარის განცხადებით, კანონის შესაბამისად შენობა ნაგებობებზე მშენებლობის ნებართვის გაცემასთან ერთად თვითმმართველობას მშენებლობის კონტროლიც ევალება. აი ამ შემთხვევაში ადგილობრივი თვითმმართველობის აღმასრულებელი ორგანო გასცემს როგორც მშენებლობის ნებართვის, ასევე არის დათქმა, რომ იგი ახორციელებს სახელმწიფო ზედამხედველობას. სწორედ სახელმწიფო ზედამხედველობის განხორციელების კუთხით აღმასრულებელ ორგანოში, თვითმმართველობის აღმასრულებელ ორგანოში არსებობს სპეციალური განყოფილება, ზედამხედველობის განყოფილება, რომლის ვალდებულებაშიც შედის სახელმწიფო ზედამხედველობის განხორციელება. მუსხელიშვილის ქუჩაზე მშენებარე სახლი დღის პირველ ნახევარში ჩამოინგრა. როგორც სახლის მეპატრონი ამბობს, სახლის დანგრევით გამოწვეული ზარალი 60000 ლარში ადგენს. ადგილზე სამართალდამცველები მთელი დღის განმავლობაში მუშაობდნენ. მიმდინარეობს გამოძიება.